ასე წესათიც ის უნგარია და მოწეული არის სხვადასხვა ქვეყნის როგორც უცხოური ისევე შიდა სხვადასხვა კუთხის ქართული კოლექტივები უშინო ფესტივალის გახსნა ეს არის კონკურსის მე სადაც იულია ფასოთ ეს მონაწილეებს და ყველა იქნება კონკურსის მესამე დღე და ჯილდოების ცერემონიალი მე კახლავარ ანდურდევაზე ორგანიზაციის დამფუძნებელი და დირექტორი ყველა მონაწილეს უსურვებ წარმატებებს ყოველ ერთად მომწერენ გავხდებით თუ რაოდენ კარგად დაიმსახურეს ბავშვებმა ესა თუ ის პრიზი წარმატებას უსურვებ ყველა მონაწილეს და ყველა დღეს გამარჯვებას გამარჯობა ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ორგანიზაცია BBC-ს დაორგანიზებულ ფესტივალში, სადაც მივიღებთ მონაწილეობას ანსამბლი ისამე. ანსამბლი ისამე გახლავთ ბათუმიდან, ადგილობრივი სტუდია ვართ ამ სფეროს მემსახურებით და ერთად შევიკრიბეთ და ვაკეთებთ ამ ლამას ორგანიზაციას. ბავშვები მოტივირებულები არიან, მათთვის არა პირველი გამოსვლა, ასევე ბევრი სხვადასხვა კოლექტივები მონაწილეობს, ჯგუფები მონაწილეობს და ყველა წარმატებებს უსურვებთ ჩემ ბავშვების თამადობთ ესე ვთქვა. რამდენი წელია არს არსებობს ბავშვებო ეს თქვენი ანსამბლი და რა ქვია ანსამბლი? 3 წელია. სახელი და გვარი არჩი დედოფალიძე, ანა დედოფალიძე, ჩვენ დაძმა ვართ და ერთად მსახურებით ამ სფეროს. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. რა სიტყვით აბა მონაწილეობასთან დაკავშირებით? თქვით აბა 1-2 ოდე სიტყვა. გითხარით, ასეთი ლამაზი გოგოები ხართ, რაღაცა მითხარით. თქვი აბა რამე. ბედნიერები ვართ, რომ მე ვარ ბედნიერი, რომ ან აჩიკო დედოფალს და ანა დედოფალს მოსწავლე. ვარ ძალიან მეხარია, რომ გავდივარ ვერ კონცერტებზე და ყველგან პირველი ადგილები უნდა მივიღო. ჩვენ სახელი და გვარი? სესილი ქაძე. ძალიან კარგი. რამდენი პირველი ფესტივალი არის ეს? არა. აბა რას მეტყვით, რომ ფესტივალებში გაქვთ კიდე მონაწილეობა მიღებული? საზღვარგარეთაც რომ ვიყავით, აღნიშნე. ხო, თქვი. მოდი ერთმა მითხრას. ბაკურიაში, ანტალიაში, ფინიკეში, ალანიაში. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. მე ვარ ელისაბეთ სკილოა, თბილისიდან და ჩამოვედი ბათუმში, სადაც BBC-ს ფესტივალში ვიღებ მონაწილეობას და ძალიან მიხარია. მე ვარ მარია ჩინჯარაული და მე მოვედი BBC-ს ფესტივალზე. რომელი ანსამბლია თქვენი? იბერიონი. იბერიონი. და რა მოგეწონათ ამ ფესტივალში? ყველა განსხვავებული მოცემა.
ანსამბლი წავარდნიან ფესტივალზე, რომელსაც ეწოდება BBC. აქ ჩამოსულები არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ესტონეთიდან და ბელარუსიდან, ასევე კიდევ სხვადასხვა ქვეყნებიდან.